ადამიანის საქართველოდან ასე უწოდებენ უცხოელი მეცნიერები ჰომო გეორგიკუს, რომელიც 1,770,000 წლით თარიღდება. ზეზვა და მზია გამოკვლევებმა აჩვენეს, რომ აფრიკაში მცხოვრები ჰომინიდები კავკასიაში მიგრირებდნენ. ამ აღმოჩენებმა შეცვალა მყარად დამკვიდრებული მოსაზრება აფრიკიდან ჰომინიდების პირველი განსახლების შესახებ და ევრაზიის კოლონიზაციის თარიღი ასობით ათასი წლით უკან გადასწია. ხოლო ახალმა ოროზმანის ექსპედიციამ საქართველოში აფრიკის კონტინენტის ფარგლებს გარეთ ჰომინიდების გავრცელების ახალი კერა გამოავლინა, რომელიც 1,770,000, 1,840,000 წლით თარიღდება. ძალიან დიდი პოპულაცია, რადგან არის დმანიში ნაპოვნი ამ ელექტრუსების, ну ძალიან დიდი პოპულაცია რეალურად ნაპოვნი. ჩვენ ქონდა მუსიებდა ჩვენში აზრი, რომ აუცილებლად ეს პოპულაცია დმანისის გარეთაც ცხოვრობდა. ამ ადგილას გავჩერდით. რაღაც მონიშნული ქონდა გზად დავინახეთ ეს პროფილი და საინტერესოა. მოვედი თუ არა, ნიკუშამ ჩვენმა პალეონტოლოგმა ვანიშვილმა გამოაძრო უცბად ხმაკვილა ვეფხვის ტბილი და ეგ არის, ესე იგი რას ნიშნავს? იცი, 1,000,000-ზე მეტი ხნის ადგილს მივაკვლიათ, იმიტომ რომ მაგის მერე გადაშენდა კავკასიაში. ეხლა უცბად მეც ქეკავ აი ამ ადგილს, უბრალოდ ვასუფთავით ფუნჯით თუ აი მკაფჩით და ანატკეცი გამოვაძლეთ, ან ძალიან კარგი ქვისი არაგი, რისი სპეციალისტიც მე ვარ. და უკვე ერთმანეთ შევხედეთ ორივემ და ან უკვე ვიცით რა, 1,000,000-ზე ძველია და არის ადამიანი აქ. როგორც ჩანს, სამხრეთ საქართველოს იმდროინდელი ბუნება იდეალური საცხოვრებელი იყო ადამიანისთვის. ჩვენ ახლა ეგეც გვაინტერესებს, რომ აი თუ რა ურთიერთობა ქონდა ადამიანს გარემოსთან და აი ამ ცოცხალ ორგანიზმებთან და როგორ ადაპტირდებოდა, ანუ ეგუებოდა ის გარემოს და შეკითხვა იმაში მდგომარეობს, რა მოგვიყვანა აქამდე, როგორ განვითარდა ადამიანი, აი ეს ევოლუციური პროცესი როგორ წარიმართა. ეს არის დაახლოებით 1,800,000 წლის წინანდელი ცხოველების განამარხებული ნაშთები. აქ არის წარმოდგენილი გადაშენებული ირმის განამარხებული წინაკიდური ძვლები, აქ ხედავთ ჩვენ იდაყვის ძვალს, სხივის ძვალს. არქეოლოგიური გათხრების დროს კარგად შემონახულ განამარხებულ ცხოველთა ნაშთებთან ერთად გამოვლინდა დმანისის მსგავსი ადრეპალეოლითური არტეფაქტები, ქვის იარაღები, ანატკეცები და ასე შემდეგ. მტკიცდება, რომ სამხრეთ კავკასია, კერძოდ კი დმანისის შემოგარენი, მასიურად იყო ათვისებული აფრიკიდან ევრაზიაში მიგრირებული უძველესი ჰომინიდების, ჰომო ერექტუსის ჯგუფის მიერ. თუ არ გვექნებოდა ჩვენ აქ იარაღი, ეს იქნებოდა უბრალოდ პალეონტოლოგიური ძეგლი, ანუ ძეგლი, სადაც უბრალოდ ცხოველები ცხოვრობდნენ, ტბა იყო ძველი და გადაშენდნენ, მაგრამ აი იმ ქვის აღმოჩენამ, იმ პირველი ქვის გამოძრობამ და შემდეგში ახლა დღეს უკვე 30-ზე მეტი გვაქვს ნაპოვნი. უკვე ჩაულებრივად აი დაასაბუთა, რომ აქაც ესე იგი გვაქვს რაღაც დმანისის მსგავსი განსახლების ადგილი, ამ პირველი აფრიკიდან გამოსული ჰომინიდებისა. მთელი ამ საინტერესო პროცესის და საქართველოს მსოფლიო ისტორიულ რუქაზე პოზიციონირების მნიშვნელოვან პროექტს სამწუხარო ფაქტია, მაგრამ კულტურის სამინისტრო გვერდში არ უდგას. ოროზმანის მსოფლიო მნიშვნელობის ექსპედიციის ჯგუფი ფინანსური სახსრების მოძიებას საკუთარი ძალისხმევით ცდილობს. მათ გვერდში მხოლოდ ორი კომპანია და ადგილობრივი თვითმართველობა უდგას. სკოლა და გავაკეთეთ, საველი სკოლა. დავწერეთ ეს ამერიკის არქეოლოგიის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ჟურნალში, რომ ფუნქციონირებას იწყებს სკოლა. გამოგვეხმარნენ სტუდენტები და სწავლა არის ფასიანი. და აი ამ სახსრებით ჩვენ შევძელით აი პირველი ჭრილების გაკეთება. Ну ეს არის მარგალიტი, რომელიც ну არ უნდა დაიკარგოს ამ ძეგლის თან იმ ძეგლის, რასაც ჩვენ უკვე დაკარგო არის, ну სოფლიოსო რაღაცა მოაჭრა, რაღაცა ისტორიის ნაწილი და ну ჩვენ ამას არ დავუშვებთ. ადგილზე ყოფნისას ასეთ ფაქტს სავაწყდით. ქვემო ოროზმანისა და დმანისის მოსახლეობა აქ მომუშავე ადამიანებს მხარდაჭერის გარეშე არტოვებს. ზოგს საკვები, ზოგს სასმელი და ზოგსაც მცირეოდენი თანხა მოაქვს მათ დასახმარებლად. ისე უხარიათ ადგილობრივებს აქ მოგეხსენებათ. აზერბაიჯანული ეთნიკური უმცირესობის დასახლებული სოფელია ოროზმანი და ისე უყვარვართ და ისე უხარიათ, რომ მათთან რაღაცა ხდება.
დღე არ არის რომ ამ მსხალი არ მოგვიტანონ, რძე არ მოგვიტანონ, მოდიან სურათებს იღებენ, ჩვენთან გლოცავენ. შრომატევადი დღის შემდეგ ექსპედიციის მონაწილეები ბაზაზე ბრუნდებიან. ძალიან დიდი სურვილი გვექნება რომ ეს იყოს საგანმანათლებლო სამომავლოდ, იმიტომ რომ ჩვენთან უკვე მოდიან სკოლებიდან. სურვილი აქვს რომ ბავშვები მოიყვანონ, მაგრამ ჩვენ ვერღებულობთ ჯერ ამ ჯგუფი ჯგუფებს იქ გარე სოფლიდან. იმავე სოფლიდან თუ გარე, იმიტომ ეს არის დამაკავშირებელი დმანისი და ყველა ეს სოფელი ოროზმანი იქნება თუ სხვა ეს სოფლები ფანტასტიკურ ადგილას ყველა მიმაშეთ ეს ერთ საერთო გზა. მაგალითია რომ აკაური ბიჭები და გოგოები ჩვენი თანასოფლელები უკვე ასე მოიხსენიებ მათ ხო? რაც ერთად გავიზარდეთ პრაქტიკულად ამ სფეროში და ეს ხალხი გარდა იმისა რომ უშუალოდ გათხრებში მონაწილეობენ, მეცაც გეტყვით თან ის არის არქეოლოგიურ ფაკულტეტზეც აბარებენ და სპეციალობაც კი შეეცვალათ, რომ ეს ნუ ხა ამ ამბის გარეშე ნაკლებად ავარაუდო რომ მომختارიყო და იგივეს ვისურვებდი ოროზმანში. ეს ადგილი თვითონ რომელიც აღმოჩნდა ასე ვთქვათ, ძეგლი არის ძალიან უშუალოდ გზის პირას და თვითონ ეს სოფელი არის ოროზმანი არის დასახლებული ეთნიკურად აზერბაიჯანელებით. Ну, ასევე ქართული მოსახლეობით რა თქმა უნდა და არის რაღაცა საერთო ინტერესის წერტილად აღმოჩნდით. დღის ბოლოს ლაბორატორიაში სუფთავდება მოპოვებული ნივთები, სტუდენტებისთვის იმართება ლექცია და საქმის მოთავების შემდეგ გვიან ყველა ერთად ერთობა ისვენებს და ახალი დღისთვის ახალი ენერგიით ივსებიან. ასეთი იყო ამ არაჩვეულებრივ ადამიანებთან გატარებული ერთი დღე. ისინი საკუთარი საქმის ერთგულები და პროფესიონალები არიან. ყველაფერს გააკეთებენ რომ ეს ექსპედიცია ბოლომდე მიიყვანონ. ჩვენ კი შეგვიძლია რომ უფრო გავუადვილოთ საქმე და დავეხმაროთ. დავეხმაროთ არამხოლოდ ფულით, არამედ ყოველდღიურობისათვის საჭირო ნივთებითა და პროდუქტებით. საქმე, რომელსაც ისინი ასეთი სიყვარულით ემსახურებიან, ჩვენს პატარა საქართველოს მთელს მსოფლიოში კიდევ უფრო მეტად გაუტყვამს სახელს.